გაზი, წიწაკიანი გაზი და ძალიან ხელკეთი, ძალიან ბევრი ისეთი საშუალების გამოყენება ხდება დაშვებული, რომელიც აქამდე იყო აკრძალული. რატომ გახდა საჭირო თქვენი აზრით ამ გამკაცრება ესე ამ შემთხვევაში და ხო არ არღვევს ეს პატიმრების უფლებებს, იმიტომ რომ ძალიან გაზები, რომელიც ანუ წიწაკიანი გაზი მაგალითად დამწრობას იწვევს კანზე მისი გამოყენების შემთხვევაში. თქვენი რომელი ტელევიზია უკაცრავად? კავკასია. კავკასია. ძალიან კარგია, რომ ხათ მიმდინარე საკითხებით ვიწყოთ, არა თუ შეიძლება მომდიმე ნება მომეცეთ, რომ და შესავალს გავაკეთეთ რა თქმა უნდა, და მე ყველა კითხვაზე გაქცევთ პატრონს. სერიოზული თემაა და კარგია, რომ ჟურნალისტები ამ თემაზე დაინტერესდით, იმიტომ რომ ბოლო 9 წლის განმავლობაში ის რაც მე გადავიტანე ჩემ თავზე გაზები თუ ხელკეთები თუ თქვეები, კარგი იყო, რომ მაშინ ამ თემაზე ძალიან ბევრი გვესაუბრა. Რა იყო დასაშვები, რა არ იყო დასაშვები. მე ძალიან ბევრი ისაუბრა კავკასიაზე ამ თემაზე. კი ბატონო, ხო და მე იმიტომ ვკითხე და მესია მომნა, იმიტომ რომ კავკასიას იყო ალბათ ერთ-ერთი თუ არა ერთადერთი ტელევიზია, სადაც ხოდა მე საშუალება ამ თემაზე მესაუბრა და მივესალმები მე კავკასიის აქტიურობას სამხრეთ. მოგესალმებით პირველ რიგში უყელას. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გვარდოთ რომ მაქვს საშუალება რაიმ დაიმის სტუდიიდან ჩემი მოსაზრებები მოგახსენოთ, გაქცეთ ყველა კითხვაზე პასუხი. დავიწყებ იმით, რომ ერთი კვირა თითქმის 5 დღე უფრო სწორედ არ გახდით საქართველოში. ვიყავი საფრანგეთის ქალაქ მარსელში, სადაც ჩატარდა ხმელთაშუა ზღვის ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეა, რომელიც საკმაოდ დიდი და სერიოზული ფორუმია ევროპის. სამწუხაროდ პამში, ანუ ხმელთაშუა ზღვის საპარლამენტო ასამბლეაში საქართველო არ არის მონაწილე ქვეყანა, სამწუხაროდ არ არის არც დამკვირვებელი ქვეყანა. აქ არიან ძალიან სერიოზული ქვეყნები წარმოდგენილი, მათ შორის საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, საბერძნეთი, ალჟირი, მაროკო, არ გავაგრძელებ კვიპროსი, ძალიან ბევრი ქვეყანა, ძალიან ბევრი ის სახელმწიფოებისგანაც ჩვენ სერიოზულ დახმარებებს ვიღებთ, ის ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობთ და ვისაც ძალიან სერიოზული სიტყვა ითქმის ევროსაბჭოში, ევროკავშირში თუ სხვა ევროპულ სტრუქტურებში და შესაბამისად იქ ჩვენი ყოფნა იმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ თუ საქართველო მიაღწევს იმას, რომ დამკვირვებელი ქვეყანა მაინც იქნება ამ ორგანიზაციას, იქნება სასურველი. მე გახდით როგორც პაპსეკის, ანუ შავი ზღვის აუზის ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი და წარმოდგენილი ვიყავი პაპსეკის სახით. ჰქონდა გამოსვლა, რომელიც ეხებოდა არამარტო პაპსეკისა და პამის ურთიერთობებს, ანუ ამ მეზობელი ორი რეგიონალური საპარლამენტო ორგანიზაციის თანამშრომლობის შესახებ და ამ ასპექტებზე ჰქონდა საუბარი, არამედ ბუნებრივია ვისარგებლე შემთხვევით და საქართველოში არსებული სიტუაცია წარმოვაჩინე, საქართველოს ორიენტირები, ვექტორები საერთაშორისო ასპარეზზე, ევროსტრუქტურებში, ისრულებები, რაც საქართველოში ბოლო ერთი წლის განმავლობაში მოხდა, ის ეკონომიკური მდგომარეობა, ის ვთქვათ პრობლემები, რომელიც საქართველოს აქვს, რაც იმაჩნია, რომ იყო ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრი კითხვები არსებობდა ამასთან დაკავშირებით მათი მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ იყო უკვე ერთ-ერთზე და პირადი შეხვედრები საფრანგეთის ნაციონალური ასამბლეის, ანუ მათი პარლამენტის თავმჯდომარესთან, ბატონ ბარტოლონესთან, კლოდ ბარტოლონესთან, საფრანგეთის სენატის თავმჯდომარესთან, ბატონ ჟან-პიერ ბელთან, და მათ საკმაოდ სერიოზული ინტერესი გამოთქვეს და ჰქონდათ საქართველოში არსებული მოვლენების შესახებ. ამის პრეზიდენტი ბარტონი სერჯიო პიაცი, რომელსაც მე მქონდა იმის პატივი, რომ პაპსეკის მედლით დამეჯილდოებინა იმ გვაწრისთვის, რომელსაც ის ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყნების და შავი ზღვის აუზის ქვეყნების მიმართ ის ახორციელებს. ასე რომ მიმაჩნია, რომ ეს ვიზიტი საკმაოდ წარმატებული იყო. მოგეხსენებათ და გახსოვთ ალბათო დეკემბრის ბოლოს სწორედ საქართველოში, თბილისში შედგა პაპსეკის გენერალური ასამბლეა, სადაც 12 ქვეყანა მონაწილეობდა და ამ 12 ქვეყნის გარდა კიდევ 18 ქვეყანა, რომელიც იქ იყო წარმოდგენილი, ჩვენი ქვეყნისთვის უნდა იყოს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და სერიოზული პარტნიორი ქვეყნები და მათთან თანამშრომლობა უნდა გაძლიერდეს. მივესალმები იმასაც, რომ განხელული იყო ის ასპექტებიც, რომელიც დაოსში ჩვენი
თავრობის ხელმძღვანელების ბატონი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით შედგა, იმიტომ რომ გარკვეულად ამ თემებზეც იყო საუბარი და მიმაჩნია რომ ეს წელი უნდა იყოს ძალიან საინტერესო ეკონომიკური ნაბიჯებით, იმიტომ რომ სურვილი და პოზიციები საფრანგეთის განსაკუთრებით საფრანგეთის მეორე მხრიდან ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი იყო. ეს იმის შესახებ, რაც ჩემი არყოფნის პერიოდში იქ მოხდა და მოგახსენეთ, რაღაცა ინფორმაცია მე სამწუხაროდ პარლამენტის ხტომებს წინა კვირას ამ მიზეზით ვერ ვესწრებოდი, მაგრამ ინფორმაცია სრული მაგ და არ გეტყვით იმას, რომ არ ვიყავი და არ ვიცით, ხო ყველაფერზე შემიძლია გიპასუხოთ, ეხლა დავაბრუნდები თქვენ კითხვას, თუ შეიძლება. საერთოდ მძიმე მოსასმენია, როცა საუბრობთ რაღაც გარკვეულ ქიმიურ საშუალებებზე, ფიზიკურ თქვათ რაღაც აღჭურვილობაზე, იმისათვის რომ თქვათ რაღაც გარკვეული ზიანი მიმაყენოთ ადამიანს, ეს იქნება პატიბარი თუ მომიტინგი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. სამწუხაროა რომ წლების განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში არსებობდა კანონი, მაგრამ ამ კანონს არავინ არ იცავდა, იმიტომ რომ კაცო ვერ გაიგო რატო გვესოდეთ კუებს და ჰქონდა თუ არა უფლება იგივე შინაგან საქმეთა თბილისის სამართველოსთან, იგივე რითი გაგვისტორდნენ ჩვენ პარლამენტის შენობის წინ, რა გაზი იყო, რა აპარატურა იყო ჩართული, რაც მარიც ჩემ თავზე გადავიტანე მე ყველაფერი და ბუნებრივია მე ამას ძალიან სერიოზულად უყურებ. ეხლა ის რომ საბოლოო ჯამში ის ნუსხა რისი გამოყენება შეიძლება და რისი არა, ეს ნუსხა იქნება, ეს სწორია. ფაქტია რომ რაღაც უნდა არსებობდეს, უნდა არსებობდეს რაღაც ჩამონათვალი გაზის, რაღაც ჩამონათვალი ტიპი ხელკეტის ალბათ, რომელიც უნდა გამოიყენოს პოლიციამ თუ შესაბამისმა ფორმირებებმა, შინაგან საქმეთა იქნება ეს თუ სხვა სტრუქტურების, და ეხლა თვითონ ამ ჩამონათვალში რა არის ძალიან კაცრი და რა არის თქვათ, ამას ვერ გეტყვით. ამიტომ ვერ ვიტყვი რომ თქვათ ის ციცაკის შემცველი გაზი უფრო სწორია თუ არა, ამ შემთხვევაში არა მაგას არ ვიტყვი, გადა ვერაკო გახდა საჭირო, იმიტომ რომ ერთხელ და საბოლოოდ იყოს ზუსტი ჩამონათვალი და იყოს დამტკიცებული ჩამონათვალი, აი ეს შეიძლება და ეს არ შეიძლება. დადგეს ხვალ ზეგ ერთი წლის მერე, ღმერთ მართლაც არასოდეს არ დადგეს ამის საჭირო და იმედი მაქვს რომ არ დადგეს, მაგრამ ალბათ პრევენციის მიზნით რაღაც უნდა არსებობდეს, ხო? და ჩვენ სულიბას ამბობდეს ერთხელ და საბოლოოდ არსებობდეს, მე ჩემი ოპოზიციაში ყოფნის დროს ვაცხადებდი ამას, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რისი უფლება აქვს და რისი არ. ვიღაცა მაიყოს პასუხისგებლობა, რომ მე რო ეს ვიხმარე, მქონდა ამის უფლება, ან და რო ვიხმარე ასე დაწერია, მქონდა თუ არა მქონდა ამის უფლება. ამიტომ ასეთი ჩამონათვალი უნდა იყოს, უნდა იყოს დამტკიცებული, უნდა იყოს ნებადართული, თუ რამეა შიგნით ისეთი, რომელიც სახიფათოა ჯამთელობისთვის, სახიფათოა სიცოცხლისათვის, მაშინ შეიძლება იმაზე ვიფიქროთ, რომ ამოვიღოთ და ამაზე ვიფიქროთ, მაგრამ ისო ჩამონათვალი რაღაც დოკუმენტი უნდა იყოს, მე ამას მივესალმები, მაგრამ ამის იქით რო არაფერი არ უნდა იხმარონ, აი ამაზე ამ კაცი კონტროლი კიდე თქვენგან და ყველასგან საერთოდ. ხო, მე ვერ გეტყვით ახლა ნამდვილად, ამ სია შეიძლება დიდი იყოს, მაგრამ იყოს ისეთი ტიპის ჩამონათვალი, რომელიც ახლა ყველა ქვეყანაში, ყველა სამართალდამცავ სტრუქტურას აქვს გარკვეული აღჭურვილობაში რაღაც, ბატონო? ძაღლი რო შედის, ეს ყოველთვის ძაღლი უნდა შედიოდეს, მე მგონი. ძაღლი აეროპორტშიც გინახავთ ალბათ, ძაღლი ალბათ მიტინგებზეც გინახავთ, ძაღლი ალბათ ყველა სამართალდამცავ სტრუქტურას აქვს, იმიტომ რომ ძაღლის საშუალებით იქ პლუს შეიძლება ვთქვათ რაღაცა გარკვეული ნიუტერებების აღმოჩენა, რომელიც შეიძლება არსებობდეს, ხო? ასე რომ ძაღლიც შედის, ძაღლიც ისე თქვით, თვითონ მე მგონი ძაღლი ყველაზე პირველი უნდა შედიოდეს ჩემი აზრით. და ძაღლებს ძალიან მიყვარს, იმიტომ კი არა რომ ძაღლებს ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ალბათ უნდა იყოს კიდეც რა და მე მგონი ნორმალურია. ვერ გეტყვით, მე ვფიქრობ რომ ამ ჩამონათვალს ალბათ გარკვეული კონტროლი უნდა გაუკეთოთ. ჩემს აზრით ჩვენ ამ ჩამონათვალს ალბათ პარლამენტის მოვითხოვოთ, შევხედოთ რა არის როგორ, ალბათ სპეციალისტებსაც ვკითხავთ, იმიტომ რომ იგივე ის სხვადასხვა ტიპის გაზები, რომლებიც ახლა თუ არ ცრემსადენი გაზის ახაცა გარკვეული სახეობები დასაშვები, ხა ციტაკის შემცველი გაზის ფაზი წვას იწვევს და არ ვთქვათ ორგანიზმს ძიმე დაზიანებებს არ აძლევს. ხა ღმერთმა არაქნას ისეთი, ხა მე სხვათაშორის ექიმი ვარ და ტოქსიკოლოგიაც ძალიან კარგად ვიცი და ხა ზარინს, ზომას და ვეგაზებს და ასე შემდეგ არ გამოიყენებს სამართალდამცავი სტრუქტურები ბუნებრივი, მაგრამ ისეთი ტიპის გაზები, როგორიც შეიძლება არსებობდეს ასეთი სტრუქტურებში, ამას ნახვა უნდა, არ მინახავს და მოგახსენებთ, მაგრამ ის უნდა არსებობდეს სია, სია გრძელი იქნება, დიდი თუ მოკლე, ეს მეორე თემა, მაგრამ თავი იყოს ის აღჭურულობა, რომელიც დასაშვებია და მისაღებია საერთაშორისო
გამოცდილებითაც. Და დღევანდელი მთავრობის დადგენილება რელიგიური კონვენციების დაფინანსებასთან დაკავშირებით, ანუ 4 კონვენცია დაფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან, ალბათ იცით. Თუმცა ასევე საუბრობს უკვე არასამთავრობო სექტორი და ოპოზიციის ნაწილი, რომ ეს იმ სხვა რელიგიურ კონვენციებს არათანაბარ პირობებში შეაყენებს, ვინც დაფინანსების გარეშე დარჩნენ. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად აყენებს თანაბარ პირობებში ყველა რელიგიურ კონვენციას დღევანდელი გადაწყვეტილება? Სვათაჟორის მინდა გითხრათ, რომ ეს თემა რელიგიური შუბლის თემა საქართველოში არასოდეს არ იყო მწვავე. ყოველთვის არსებობდა რაღაცა ფაქტები, ყოველთვის სადღაც გავიგებთ რომელიმე რაიონში რაღაც ხდება, სადღაც უკმაყოფილოა რომელიღაცა კონფესიის მიმდევრები რაღაც გარკვეული თემით. მაგრამ ჩვენ დასაამაყოთ ქართველების მთელი საქართველოს ისტორია იმითია მდიდარი და იმითია ამაყი, რომ ამ თემაზე ჩვენთან სერიოზული მნიშვნელოვანი შუბლი არასოდეს არ ყოფილა. Მაგრამ ალბათ ყველანაირი პრევენციული ღონისძიებების გატარება მაინც საჭიროა და მე მივესალმები იმას, რომ როგორც იქნა სახელმწიფომ ამ მიმართულებით ნაბიჯი გადადგა და გამოთქვა სურვილი, გამოთქვა განწყობა იმისი, რომ ქვეყანაში ყველა ის რელიგიები, რომელსაც ყავს მიმდევარი ჩვენს ქვეყანაში, საქართველოს მოქალაქეები იქნება გარკვეულად დაცული, რაც გამოიხატება ბუნებრივია პირველ რიგში მათთვის ახალ გარკვეული ფინანსური დახმარების ბიუჯეტიდან. ეხლა მე ვახსენე ყველა, თქვენ ალბათ ამაზე გააკეთეთ რეაქცია და შეუძლებელია, რომ ერთბაშად ან საერთოდ სულ ყველა, რომელიც პატარა ჯგუფებია, არსებობს გარკვეული, თქვათ, პატარა, ძალიან პატარა დაჯგუფებები სხვადასხვა, რომელსაც ყველას ბუნებრივი ალბათ ჩამონათვალში ვერ შეიყვან და მითუმეტეს ერთბაშად, მაგრამ ყველა ის ძირითადი რელიგიური მიმდინარეობები, როგორიც იყო მედამდენად კათოლიკური, მანდარი გრიგორიანული, მანდარი მუსლიმები, იუდეველები, ხო? ამ შემთხვევაში ყველა ის ძირითადი მიმართულება აქ არის გარკვეულად ჩადებული, ის თანხა კონკრეტულად მე არ ვიცი, არ აქვს ჩვენ ეს ინფორმაცია პარლამენტს, ეხა დღესა როგორც ვთქვით ამ თემაზე მხოლოდ საუბარი, რა თანხაზეა და როგორი პროპორციით. მე ისიც მომწონს, რა გარკვეული პროპორცია იქნება და არსებობდი თანაბრად, იმიტომ რომ როგორც მიმდევარი მეტი ყავს, ალბათ ესეც დაითვლება საერთოდ საქართველოს მოსახლეობის და ნაწილი რომელ რელიგიურ კონფესიაში კონფესიის მიმდევარია და შესაბამისად ამ პროპორციებით მოხდება გარკვეულად ბუჯეტის განაწილება. შემდგომ და შემდგომ ალბათ რახან არსებობს უკვე ამისი ნება სახელმწიფოს მხრიდან, ბუნებრივია, რომ ალბათ სხვა კონფესიები შემოიტანენ გარკვეულ დავით თხოვნას თუ პრეტენზიას და ნელ-ნელა შესაბამისად ის, რომელიც ჩაითვლება, რომ ალბათ ყავს სერიოზული მრევლი, ამ მიმართულებითაც გარკვეული ნაბიჯი გადაიდგება და ჩემს აზრით ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ზრუნავს თავისი ქვეყნის თითოეულ მოსახლეზე, მიუხედავად იმისა, თუ რომელი რელიგიური წმენის მატარებელია ეს ადამიანი. ასევე დააკისრა სამინისტროებს დავამატებ, ვისაც უკვე შეძენილია ძირითადი მანქანები, რეალიზაცია უნდა მოხდეს ამ მანქანების და ის ანუ თვითონ სამინისტროს ბიუჯეტში უნდა ჩაბრუნდეს ეს თანხა, იმიტომ რომ მოხმარდეს სამინისტროს. საერთოდ ეს თემა რომ სულ დაუდაგებელი იყო ჩვენ ქვეყანაში, ალბათ ყველა ამაზე დამეთანხმებით და მე მეძგეთქვით, არა მარტო ის თუ რომელ სამინისტროს, რომელ თანამდებობის პირს, რა ტიპის მანქანა უნდა იმსახურებოდეს, თვითონ ხელფასების თემა, თუ როგორ უნდა ხდებოდეს გრადაცია, ეს დაუდაგებელია და მე ჩემი მოსაზრება საზოგადოებას პირველ რიგში თქვენ ჟურნალისტებს მოგახსენეთ, თუნდაც მაშინ როცა პარლამენტში გამოვიტანე ინიციატივა პრეზიდენტის ხელფასის შესახებ და ვთქვი, რომ არ შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტის ხელფასი ნაკლები იყოს ვიდრე რომელიმე მინისტრის ან მინისტრის მოადგილის. ანუ გარკვეულად ეს გრადაცია აუცილებლად მიმაჩნია, რომ იყოს სწორი ანაზღაურების მხრივ და იქვე ვახსენე, რომ ალბათ ეს უნდა ეხებოდეს ასევე იმ ვთქვათ გარკვეულ ინვენტარს, ასე ვთქვათ, მომსახურების საგნებს, რომელიც თანამდებობის პირებს უნდა ყოფილიყო, მათ შორის პირველ რიგში ბუნებრივია მანქანა გადაადგილების საშუალება. რა თქმა უნდა, მე შორსავარ იმისგან, რომ
იმის დამეხედვით, თუ რამდენი ქონდა რომელიმე უწყებას გამოყოფილი ბიუჯეტში, თავისინებით ეს მანქანა მოსწონდა თუ ის, როგორი თქვათ აღჭურვილობის შიგნით, როგორი დამატებითი თქვათ აქსესუარების და ხანდახან კოლოსალურ ციფრებზე აღწევდა ეს თანხები, კარგად გახსოვთ ალბათ წინა ხელისუფლების პერიოდში ზოგიერთ თანამდებობის მის არა თუ ერთი, რა 5 და 10 მანქანა, სხვადასხვანაირი მონაცემები, სხვადასხვა ტიპი და თუ სადმე წაიკითხავდნენ რაღაც ახალი მონაცემები, რომელიმე ყველაზე მაღალი კლასის ბანკს დაფიქსირდა. რამოდენიმე დაფიქსირდა, მსგავს არ ვიტყვი, გავიბორე რამოდენიმე მანქანა მეთქი. და მსგავსი არ დაფიქსირებულა. თუმცა დაფიქსირდა ის, რომ ერთი რომელიმე მანქანა შეიცვალა მეორე მანქანა. ეს დაფიქსირდა. ამაზეც გარკვეული მკაცრი რეაქციები არსებობდა. ასეც მიმესწრდა. ის რომ გარკვეულად დღეს რაღაც ჩარჩოში უნდა მოიქცეს. თხუთმეტიდან მე მიმაჩნია, რომ შეიძლება ეგ თანხებიც მეტი იყოს. კიდევაც მიმაჩნია, რომ მე უფრო მივაქცევდი ყურადღებას იმას, არა ფასებს, არამედ რა ტიპის მანქანა უნდა შეირდებოდეს. რა მაგალითად, ეხა მე ამ წუთში მემსახურება პარლამენტის მანქანა, რომელიც არის დაახლოებით 5 წლის, სიმართლე გითხრათ, იმით სიარული ძალიან რთულია, ძალიან რთულია. GPS ტიპის მანქანა, რომელიც არაფერში არ მჭირდება. არ მჭირდება GPS, ნუ თბილისის ქუთაისის ბაზარზე სედან მჭირდება, რომელიც უფრო იაფიც არის, თქვა რა. და ნახევარი ნაკლებ საწოვსაც დახარჯავს. ამიტომ ამ მანქანის შეკეთებაზე უამრავი თანხმები მისკით. არანაირად სურვილი მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მაღალი თანამდებობა მაქვს მე საქართველოს კონსტიტუციის პირობებში, არც ის მომითხოვია, რომ მანქანა გამოიცვალა ჩემთვის და სწორე იქნება ვთქვათ, რომ მაგალითად პარლამენტარებს ასეთი ჯიპები კი არ ყავდეთ, ყავთ სედანის მანქანები ყავდეთ, რომელიც საწოს ბევრად უფრო ნაკლებს გაიხმარს და გირებულებაც ნაკლები აქვს, მაგრამ ასეთი ტიპის მანქანები სჭირდება მაგალითად მაღალმთიანი რაიონის, მაგალითად ორნის რაიონის დეპუტატები ყავდა აღმოჩნდა ორნის რაიონის გამგებელს ყავს ეხა სედანის ტიპის მანქანა, რომელიც იმ სოფლებში მტერიავიდა იმ მანქანით რა. ანუ იმდენად არა სათანადოდ არის ეს ყველაფერი მორგებული და იმდენად არასწორად არის ეს ყველაფერი გათვლილი, რომ იმაჩნია, რომ ეთქვა და საბოლოოდ ეს უნდა გასწორდეს და დალაგდეს. ამიტომ აბსოლუტურად ვეთანხმები, მინისტრის მოადგილის დეპარტამენტის თავმჯდომარის მანქანები კლასითაც უნდა განსხვავდებოდეს, ეს არ უნდა იყოს ჰაი კლასის მანქანები ნამდვილად, მაგრამ უნდა იყოს კომფორტული მოხმარებაში პრაქტიკული და რაც ყველაზე მთავარია, თითოეული მანქანის სერვისი უნდა არსებობდეს აქ, იმიტომ რომ ხანდახან არის ზოგიერთი ტიპის მანქანა, რომელსაც საერთოდ სერვისი არ აქვს აქ და ორჯერ უფრო ძვირი ჯდება მათი მომზახურება, მათი დეტალების ჩამოტანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგია, რომ ჩვენ ამ კუთხით მივდივართ და როგორც იქნა ამას გაადგება საშუალება. სწორედ იმიტომ, რომ უცხოელების გარკვეულ ჯგუფზე, ამეთან დაემფაროს მე რომ ყველას გულისხმობდე, გარკვეულ ჯგუფის უცხოელებზე არსებდა გარკვეული კითხვები, გარკვეული სახის პრეტენზიები მოსახლეობის თუ სხვა სტრუქტურების მიერ, როგორ ხდებოდა მათ მიერ მიწების შესყიდვა. იმიტომ გაკეთდა მორატორიუმი ამ საკითხზე, რომ ეთქვა და საბოლოოდ ჩამოყალიბდეს, როგორ შეიძლება საქართველოს მიწების საკუთრებაში გადაცემა უცხოელ მოქალაქეებზე თუ უცხოელ კომპანიებზე. რამდენად სწორია, რა ტიპის მიწების გადაცემა უნდა ხდებოდეს, როგორი უფლებებით, როგორი დებართვით, ვინაიდან ეს ყველაფერი ქაოსურად იყო და მოგეხსენებათ, სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მიწების ძალიან დიდი რაოდენობა აბსოლუტურად გაუგებრად, რაღაც ისეთი უცნაური ფასებით, მიჩუმათებულად და 10,000-ობით ჰექტარი თუ 100,000-ობით ჰექტარი გადაეცა უცხოელებს, განსაკუთრებით იქ პაკისტანის, ინდოეთის, თქვათ ახალ აღმოსავლეთის ქვეყნის წარმომადგენლებს. სწორედ ამიტომ გახდა საჭირო, რომ ჩვენ ეს მორატორიუმი შემოგვეტანა და საბოლოოდ დაგვეყვეთ პრობლემა შეგვესწავლა კარგად. ეხლა ეს ვიღაცის პრეტენზიები აქვს, აბსოლუტურად არ მეკვირს და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ სახის პრეტენზიები სწორედ იმ ადამიანებს აქვს და იმ ჯგუფებს უცხოელებს, რომელთა გამოც მივიღეთ ჩვენ ეს მორატორიუმი, რომ ნახოთ რა დარღვევებს ჰქონდა და რა მიზნით და რა საჭიროებით ყიდულობდნენ ეს ადამიანები ამიწებს. რაც შეეხება კეთილსინდისიერი პირველებისთვის და ბანკების ჩაგირეოშია ჩადებული, თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენ მივიღეთ კიდეც კანონი, რომ გარკვეულად მორატორიუმის თქვათ არ ეხება იმ შემთხვევაში და არის სპეციალური ჩამონათვალი, თუ თქვათ ეს ბანკების ინტერესია, თუ ის სპეციალურად გატანილია ეს საკითხი, განხილულია რა მიზნით არის ეს მიწა და რა მიზნით ხდება შესწავლა, შესყიდვა და შესაბამისად მიეცეს თუ არა ნება, ანუ გამონაკლისები დაშვებულია კანონით და თუ ის პრეტენზია აქვს, ვინც ამაზე ჩივის,
კონკრეტულად მოგმართოთ და ისევ ვამბობ, მორატორიუმში არის დაშვებული კანონი, რომ შესაძლებელია რომ არ შეფერხდეს თუ რაიმე სერიოზულ და მართლაც მნიშვნელოვან ინვესტიციაზე ან პროექტზეა საუბარი. კი ბატონო, მაგრამ ესე მასიურად რაც ხდებოდა გაყიდვით, ჯერჯერობით ეს შეჩერებულია. ჯერჯერობით თუ საერთოდ ამას ვნახავთ, ამას მორატორიუმის შემდგომ 2014 წლის ბოლოს, უკვე ჩვენ როცა გვექრება ამაზე შესაბამისი დასკვნა დადებული, მაშინ გადავწყვეტთ. მე არ ვიტყვი რომ სიტუაცია ჩიხშია შესული, იმიტომ რომ ამას ხატავს მერია. საქმე იმაშია, რომ პირველ რიგში ბუნებრივია საკრებულო და ქალაქის მერია უნდა თანხდებოდნენ იმაზე, როგორი უნდა იყოს ბიუჯეტი და შემდეგ მერიის მიერ შექმნილი ბიუჯეტი და ამტკიცოს საკრებულო. ჩვენ ხო მივეჩივეთ წლების განმავლობაში იმას, როცა მთავრობა, მე ხა ფედერალურზე გადავდივარ ერთი წუთი, მთავრობა წარმოადგენდა ბიუჯეტს პარლამენტში, პარლამენტში განხილვა იქნებოდა ფიქტიური, პარლამენტი დაამტკიცებდა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არ არსებობდა პოლიტიკური ასთა სხვადასხვაობა, ვთქვათ, აღმასრულებელ და საკანონმდებლო შტოს შორის. დღეს ქალაქის სინამდვილეში რეალურად ქალაქის საკრებულო და ქალაქის მერია წარმოადგენს სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებების გუნდს, მე ასე ვიტყოდი, სხვადასხვა ინტერესების. ქალაქის მერია დღეს რეალურად აბსოლუტურად არ ეთანხმება იმ შენიშვნებს, იმ წინადადებებს, იმ მოთხოვნებს, რათა თბილისის საკრებულო აყენებს. თბილისის საკრებულო არ ეთანხმება იმ მოსაზრებებს და იმ ბიუჯეტს, რაც ქალაქმა წარმოადგინა. ამიტომ ეს ნუგიკვით, ამას არეგულირებს კანონი. კანონი გულისხმობს იმას, ალბათ გახსოვთ, რომ თუ 2-3 თვის განმავლობაში ბიუჯეტი ამტკიცდება, ეს პერიოდი ჩვეულებრივად ყოველთვიურად ისეთივე ტრანშებით გამოიყოფა ფედერალური ბიუჯეტიდან, როგორც წინაწელი. ანუ ის რომ მერია ეხა დღეს ახალ პრეტენზიებს გამოთქვას, რომ თანხა არ აქვს, არა ბატონო, ისეთივე თანხები აქვს, როგორც ხდებოდა და არ ხდება ჩავარდა და არანაირი პარალიზება არცერთი სფეროსი არ ხდება, არც დასუფთავების, არც განათების, არც არ ვიცი კიდე ისი მომსახურების კომუნალური თუ ასე შემდეგ. მაგრამ ყველაფერს თავის ვადა აქვს, ხო, თუ მარტის თვის განმავლობაში ბიუჯეტი არ დამტკიცდა და მაშინ უკვე ძალაში შედის სისტემა, რომ ამ შემთხვევაში მთავრობა მიმართავს პარლამენტს, რომ მთავრობის ხელში გადადის ქალაქის მართვა დროებით, მანამ სანამ არ დაინიშნება ახალი საკრებულოს არჩევნები. საკრებულოს არჩევნები ვადა აქვს გარკვეული, რა ვადა, 45 დღე თუ არ ავწყდები, 45 დღეში უნდა ჩატარდეს საკრებულოს არჩევნები და ახალი საკრებულო ამ შემთხვევაში უკვე მიიღებს გადაწყვეტილებას და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, როცა არსებობს გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი აღმასრულებელ თუ ვთქვათ საკანონმდებლო შტოებს შორის ნებისმიერ ქვეყანაში, რომელსაც კანონი გარკვეულად არეგულირებს. ასე რომ მე ისევ ვამბობ, მე ძალიან მიხარია, ძალიან მომხრევა და წლების განმავლობაში ამას ველოდებოდი იმას, რომ ასე მათრახით მაინც და მაინც არავინ არავის პარლამენტში ახლა დიდი დავა იმაზე, რომ რატო არ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რატო აირჩიეთ ეს, რატო არ შოლტით და მათრახით არ უნდა ხდებოდეს საკანონმდებლო სტრუქტურაში არჩეული ადამიანების გადაწყვეტილების მართვა. არ აქვს სურვილი არღებულოს საკრებულო ამ გადაწყვეტილებას, ასეთ შეხედულება აქვს განსხვავებული. არავინ დღეს ხელს არ უბრახუნებს, რომ კიდე არ გინდა ამ გადაწყვეტილებას მიიღებს. ესაა დემოკრატია სწორედ. ვერ მოხდება შეთანხმება, ძალაში შევა ის კანონი, რომელსაც მოგახსენე და შესაბამისად ჩატარდება საკრებულოს ახალი არჩევნები. თუმცაღა მე მიმაჩნია, რომ ალბათ მაინც უნდა მოძებნონ რესურსი ერთმანეთში საკრებულო და მერია, ნახონ შეთანხმებები სადა რომელ პუნქტებზეა შეუთანხმებლობა, შეთანხმდნენ და საქმე არ მივიდეს ამ სიტუაციაში. პირველ რიგში მოდი უკრაინის თემას გამოვეხმაურები და ძალიან დიდ გულისხმობს გამოვთქვავ იმის გამო, რომ უკრაინაში ასეთი რთული და დაძაბული სიტუაცია, დაღუპულები არიან და ძალიან წუხარ და სამძიმარს გამოვთქვავ მათი ოჯახების, საერთოდ ხალხის მიმართ. ჩვენთვის ძალიან ნაცნობია ეს თემები, როცა არსებობს ასეთი განწყობა, თუმცაღა იმედი მაქვს, ნამდვილად იმედი მაქვს, რომ
მაქსიმალურად მოძებნის ორივე მხარე თავის თავში იმ პოტენციალს, რომ როგორმე სამშვიდობო ლოგიკური ვთქვათ ბაგიდასთან შეთანხმებით და მოლაპარაკებით მოხდეს პრობლემების გადაწყვეტა. ის რომ საქართველოში განვითარდეს ასეთი მოვლენები, მე ამისგან ძალიან შორს ვარ. არა იმიტომ, რომ არ მინდა საქართველომ ეს ბევრჯერ გავიარეთ. გავიარეთ მაშინ, როცა სამშვიდობო კავშირი დაიშალა 90-იან წლებიდან და გავდიოდით აი ახლა სულ უახლოეს ხანში, როცა ფაქტიურად არა მაგიდასთან, არამედ ქუჩაში წყდებოდა ქვეყნის ბედი. და ამის მიზეზი იყო მხოლოდ ერთი რა, რომ ქვეყანა იმართებოდა არადემოკრატიულად, რომ ქვეყანა უზურპირებული იყო პოლიტიკური ერთი პოლიტიკური ძალის მიერ და აბსოლუტურად არანაირი ინტერესი ხედვა ხელისუფლების არ არსებობდა გარედან გარეთ არსებული ძალებისათვის. მე ვერ ვხედავ, რომ საქართველოში ეს პროცესია. ასე თუ ისე უახლოეს ხანებში არ ამგონია, რომ საქართველოში ეს მოხდეს ამ ხელისუფლების პირობებში. თქვენ ამის მაგალითები თუ გთებავთ, შემიძლია გითხრათ, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ორჯერ მოხდა არჩევნები, ხო? ერთი აი ეს გამოტოვებული სამი ოლქის ნაძალადევი ბაღდადის სამტრედია და მეორე საპრეზიდენტო არჩევნები. არ ამგონია, რომ იყოს ეს ადამიანი თუ ეხა შარზე არ არის, რომ ითქვია, რომელსაც პრეტენზიები შეიძლება ჰქონდეს ჩატარებული არჩევნების მიმართ და ესა ყველაზე მთავარი არჩევნები როგორ იმართება. მეორე, თუნდაც ის განწყობა, რომელიც ამ ადგილობრივი არჩევნებისათვის აქვს ხელისუფლებას, როცა ჩვენ დღეს მუშაობთ საარჩევნო კოდექსზე და ამ საარჩევნო კოდექსში შედის ის ცვლილებები, რომელიც არც კი დაეცისბრებოდა ჩემს დაგვესიძლებოდა მე და ჩემს მეგობრებს, როცა ოპოზიციაში ვიყავით, რომ ხელისუფლება წარმოვიდოდა ამდენ რამეზე. ერთ სიმას ძლივს მივახციათ, რომ თბილისში პირდაპირი არჩევითი მერი იყო, 12 ქალაქში იქნება პირდაპირი არჩეული მერი. საერთოდ არ არსებობდა ბარიერები, ბარიერები დავდეთ. თბილისის ბარიერს არ არსებობდა, ავწიეთ ეს ბარიერი. ვთქვათ, იქ პროპორციული სისტემით ქვემოთ ავწერთ და ძალიან მერე, მოდი ახლა ამაზე არ ვისაუბრებ, ბევრს საუბრობთ ამაზე, ხო? ასე რომ ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც ხელისუფლება ახლა აკეთებს, მიმაჩნია, რომ არის სწორედ ის ნაბიჯები, რომელმაც არ უნდა გამოიწვიოს ქუჩაში ხალხის გამოსვლა. ეხლა კი ბემესმის უკმაყოფილო პოლიტიკური პარტია ყოველთვის იქნება ოპოზიცია, იმიტომ ქვია, რომ რაღაც არ მოწონს. ოპოზიციური პარტიები რო არ არსებობდეს, ღმერთმა არ აქნას ქვეყანაში და მარტო ერთი პარტია იყოს, ეს დამანგრეველი იქნებოდა. მე პირიქით სულ ვამბობ და გავიმეორებ, რომ ვისურვებ, რომ ძლიერი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები იყოს და შარზე და მიზეზე არ იყვნენ, მართლა არგუმენტირებულად ჰქონდეთ მათ დასაბუთებული რა უნდათ და არა მარტო კაბერების წინ აფიქსირებდნენ თავიანთ პოზიციას, არამედ მართლაც ნამუშევარი ჰქონდათ სერიოზული და სერიოზული ნამუშევარი და არგუმენტებით წარმოდგენ ხელისუფლების წინაშე და არა ის, რომ მარტო უბრალოდ დაფიქსირდეთ და თურმე ოპოზიციაში არიან. ასე რომ მე ამას ამ საშიშობა საქართველოსში ვერ ვხედავ, მით უმეტეს რომ აქ ბიზნესი რა იყო უკრაინაში, როცა ვთქვათ ევროპაში ინტეგრაციის თემები არის უკრაინის მოსახლეობის ერთი ნაწილისთვის მესაღები, ზოგიერთვის ეს მიუღებელია და შესაბამისად ამან გაყო მოსახლეობა შუაში. ჩვენთან ეს პრობლემა არ არსებობს, მოსახლეობისა და ხელისუფლების თანხვედრა, ოპოზიციისა და პოზიციის თუ გნება პოზიციების თანხვედრა ამ თემაში სრულია, ასე რომ საქართველოში ამის საფუძველს ამბობთ ვერ ხედავ. მე რატომღაც ვხედავ, რომ ეს თემა არ თავდება და რა არის ამის მიზეზი, რომ თურმე ვანო მერაბიშვილი საკანიდან უნდა გამოვიდეს, შევიდეს, დაკითხეს, არ დაკითხეს, თავზე გადააფარეს თავისი პიჯაკი თუ პიჯაკის გარეშე გაიყვანეს, ეს არის სისტემა, რომელიც თურმე მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს. ნამდვილად არა, ვანო მერაბიშვილი არის ჩვეულებრივი ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც არის ამჟამად პატიმრობაში და რომელსაც მიდის ძია. და მე არ ამგონია, რომ ვთქვათ უნდა საპარლამენტო კომისია, სპეციალური კომისია შეიქმნას ეხლა ვანო მერაბიშვილის საკითხის განხილვის გამო. იქ ძალიან ნათლათაა თემა. ის არასამთავრობოები, რომლებიც წლების განმავლობაში ვანო მერაბიშვილის და რაღაც იმ ხუნტის თუ იმ ხროვის საქმიანობას ტაშს უკრავდნენ, თავს ხუჭავდნენ იმაზე. ბატონო,
ძალიან ბევრი ხა, თუ ჯამასახლი ამდენსაც გიდა თინენ იქნება ჯამასახლი. თუ რომელებს გადახედეთ ისტორიას, აბოიღეთ გაზეთები, აბოიღეთ ჩანაწერები და ვანომერაბიშვილის დათა ახალაიას და ზურაბადეიშვილის და მიხელ სააგაშვილის თავში და თავში საქმიანობას, ვისაც თავში უკავდნენ და ეფარებოდნენ გულით და იცავდნენ და ვერ ხედავდნენ საერთოდ რა ხდებოდა საკლებში, რა ხდებოდა ციხეებში, რა ხდებოდა საჯელახსრულების სისტემაში ზოგადად. Да, бат хебадидебит იყვნენ დაკავებული, ბრმები იყვნენ ეთქობა. Смена არ ქონდათ და საერთოდ წარმოდგენა არ ქონდათ რა ხდებოდა ქვეყანაში. Машин ვინიღებდა ხმას რომელიმე იმ გაუბედურებული პატრიმის ან დაუპული პატრიმის ინტერესების გამო, რაც მაშინ და ასობით და ათასობით იყო და ეხა და ეხა კიდე უამრავი ფაქტები ამოდის. Да ერთი რომ ვანო მერაბიშვილი თურმე მისი თქმით გაიყვანეს საგრიდან, ან შემოიყვანეს ეს გახდა ეხლა ასეთი ორთვიანი დაუმთავრებელი თემა. Мгоне ეს ამ ეს პოლიტიზირებული თემა და არა ისო ვიღაცას რომელიმე ერთი პატიმრის ბედი აღელვებს ძალიან. Да комиссия უნდა შეიქმნას, გეკითხებით, პარლამენტში უნდა შეიქმნას კომისია ვანო მერაბიშვილის საგანიდან გაყვანასთან დაკავშირებით. Ვანო მერაბიშვილი თუ საგანიდან გაიყვანეს, მას ხონდა ამისათვის რამოდენიმე დღე რო ეთქვა და არა ისო თქვა კიდე ამ ერთი გულის მერე განაცხადა რო თურმე საგანიდან გაიყვანეს. ეს დადგმული სპექტაკლი და მისი დადგმული სპექტაკლები ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობია და ამას მე მგონი ბევრი ფიქრი და განხილვა არ ჭირდება. დიდი მადლობა. Ара, უბრალოდ მევიდა რამოდენიმე თემას გავუსვა ხაზი ბოლოს, თქვენის დებატს ხო თუ არა დაიშალოთ? ძალიან გთხოვთ. Მე არ გამოვტოვებ არცერთ საშუალებას, როცა მექნება ვისაუბრო ტელევიზიებთან, რომ არ დაუბრუნდა იმ თემას, რომელიც მე პირადად ძალიან მაწუხებს. ეს საკითხი ეხება ამ რამოდენიმე თვის წინ საპრეზიდენტო არჩევნების დროს, როცა მე გახდით შტაბის ხელმძღვანელი და როცა კოალიცია ქართულ ოცნებას ყავდა საპრეზიდენტო კანდიდატი, როცა დაიწყო გარკვეული თაღლითური ჯგუფის მიერ კამპანია იმაზე, რომ თურმე არსებობენ გარკვეული ჩანერგილი აგენტები ქართულ ოცნებაში და რომლებიც ემსახურებოდნენ სუს თუ თავდაცვის სამინისტროს გარკვეულ სამსახურებს. ამ გვარებში მეც ვიყავი მოხსენიებული. მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვა. მე მაშინვე შევიდანე სასამართლოში სარჩელი და უჩივლე ცრუ ინფორმაციისთვის და სიცრუისთვის გაზეთს და პროკურატურაში აღძარი საქმე მოვითხოვებ საქმის აღძრა ამ საკითხის შესწავლას რომ გაირკვეს თემა. სამწუხაროდ პროკურატურამ დღემდე არცერთი ნაბიჯი არ გადადგა იმისთვის რომ ჩემი შეტანილი აი ეს სარჩელი დაიწყოს გამოძიება ამ საკითხის შესახებ. ამ თემას ქვეყანაში მართველი პოლიტიკური ძალა, კოალიციაში დომინანტი პოლიტიკური ძალა, ვიღაც გარკვეულმა ჯგუფმა თქვა, რომ აქ არიან ის ადამიანები, რომლებიც არიან შიგნით, ვთქვათ, აგენტები და რა თქმა უნდა, როგორ არ უნდა აინტერესებდეს პროკურატურას პირველ რიგში ეს სიმართლე თუ არა, არო საზოგადოებამ ხო უნდა იცოდეს სიმართლე. მე მაშინვე ვთქვი, ვინაიდან ჩემი გვარიც იყო მოხსენებული. პირადად მე ვიქნები ხელს გვერდზე და მოვითხოვე და გთხოვეთ ჟურნალისტებს, რომ დაიწყე ჟურნალისტური გამოძიება. პროკურატურა როგორც აჩანს აქამდე ხელს არ ანძრევდა. არ ანძრევდა ის პროკურატურა, რომელსაც მაშინ ხელმძღვანელობდნენ ის ადამიანები, რომლებმაც სხვა თემებზეც თვალი დახუჭეს და ამ თემაზე ხელი არ გაანძრიეს. არჩილ კმილაშვილს გულისხმობთ და ლაშა ნათურშვილს გულისხმობთ. მიუხედავად იმისა, რომ მე რამდენჯერმე მქონდა მათთან პირადი საუბარი, რომ ეს საკითხი დროზე და სასწრაფოდ გამოეძიეთ. ეს არ არის რიგითი თემა. ეს არის ის თემა, რომელიც ეხება პარტიის ლიდერებს. მათ შორის მე. ბატონო? ბატონო? არა, მე ამბობ ფაფარედერ, მე ამბობ რომ არ დაუწყიეთ ეს გამოძიება. როცა ახალი მთავრობის დამტკიცება იყო და მე პარლამენტში გამოვედი სიტყვით, მაშინ მიმართე ბატონ პრემიერს, ირაკლი ღარიბაშვილს და ვთხოვე რომ ეხლავე პირადად თქვენ აიღეთ პასუხისგებლობა ამ თემაზე და დაავალეთ პროკურატურას რომ დაიწყოს გამოძიება ამ საკითხის. საკითხი არ დაწყებულა. და წინა პროკურორი გასაგებია რომ ეს მხოლოდ რამოდენიმე დღე იყო და ეს საკითხი მე ვთხოვ მე არ ამაგ არც ვიცნობ ახალ პროკურორს პირადად და მე სხვა უფლება არ ამაგ თხოვნით მიმართავ მას რომ ეს განცხადება რომელიც შეტანილია სასწრაფოდ იყოს დაწყებული გამოძიება დაიკითხო ყველა ის ადამიანი ვინც ამ თემაში არიან ჩართულები ჩემით დაწყებული მე საბოლოო მე მინდა რომ საზოგადოება ეცოდეს სიმართლე
თუ არსებობს ვინმე მართლა აგენტი ამ ქვეყანაში და თუ მართლა ვინმე არის ის რომელიც ასე ჩუბა თანამშრომლობდა რომელიმე ხელისუფლებასთან იყოს გაბარკული და მას არ ჰქონდეს უფლება დღეს საზოგადოებას ასე ღიად ელაპარაკოს მე ვიქნები თუ სხვა მეორე თემა თუ არა და ეს ცილის წამობლური კამპანია ვინც დაიწყო პასუხი აგოს ამაზე მე მომართავ აგრეთვე იმ ჟურნალისტს ვისაც თავის გაზეთში ჰქონდა ეს ინფორმაცია გამოქვეყნებული ბატონო ქრონიკა პლუსზე მე კი ბატონო ქალბატონი ელისო კილაძე მე მიმართავ მას მე მზათავარ ქალბატონ ელისოსთან ერთად ის ხო დაინტერესებულია ისაა ჟურნალისტი როგორც ამბობს და მას მოუტანეს ეს ინფორმაცია და ის როგორც ჟურნალისტმა გამოაქვეყნა მე მზათავარ მასთან ერთად ჩავერთვ ამ გამოძიებაში მან დაიწყოს გამოძიება მე დავეხმარეთ მას თუ ჰქონდა და მე ამის მერე მან გააკეთა რამოდენიმე განცხადება რომ თურმე აიხო ვამბობდი საგანელიძე ეს არ აბატონებ მე მასთან ერთად მზათავარ ყველა ნაბიჯი გადავდა პროკურატურაშიც, სასამართლოშიც, ყველა საგამოძიებო სისტემაში ჩავერთო. ამაზე უნდა თქვენ გთხოვთ ჟურნალისტებს. თქვენ დაინტერესებთ ის გამოიყვანეს თუ არა ვანო მერაბიშვილი იმ დღეს მართლა საკრიდა თუ არ გამოიყვანეს. ეს არ გაინტერესებთ, რომ მართლა პოლიტიკურ პარტიაში არის კი მართლა 10 თუ 15 ადამიანი, რომლებიც აგენტები არიან და თურმე დღეს თანამდებობებს იკავებდნენ. არ უნდა გაინტერესებდეთ? აბა რა გაინტერესებთ? და ესა ყველაზე მე მაინტერესებს და ამსაკუთრებით რომ დაესვას წერტილი ამ ბოდიში უნდა მოიხადონ იმ ადამიანებმა ვინც ცილი დასწამეს ადამიანებს და გამოიკვეთოს ყველას პოზიცია და ყველას ფუნქცია და ყველას როლი ან ვითუ ბათალი ეს ინფორმაცია ვიზეც ეს დადასტურდება მათ არ უნდა ქონდეთ უფლება დღეს სახელმწიფო სტრუქტურებში იმუშაო ესა ყველაზე მთავარი ჩემი აზრით და თქვენ ამაზეც ჩუმხართ ამიტომ მე ყველა საშუალებას გამოვიყენებ და ვთხოვ კიდევ აი ვიყენებ ამ ტრიბუნას გენერალურ პროკურორს აი ეხლავე პირველი საკითხიაც უნდა იყოს მართლ პარტიაში არიან თუ არა აგენტები გამოიძიონ ეს თემა ვინ არიან და თუ არა მაშინ გამოიძიონ ვინ დაყარა ეს ინფორმაცია საიდან მოდიოდა ეს ინფორმაცია და პასუხი გაიცეს მოსახლეობას კიდევ ერთი საკითხი აქ ამ ბოლოხანის ჩემი არ ყოფნის პერიოდში აგორდა რაღაცა თემა ერთი ზოგიერთი ვაი ექსპერტები რომლებიც თავიანთ თავს დიდი ხანი ექსპერტებს უწოდებენ და საერთოდ ინფორმაცია საიდან ღებულობენ და რა ინფორმაცია აქვს არ ვიცი და ზოგიერთი პოლიტიკოსი რომელსაც ამას ხელს უხევს ახსენებ ჩემს სახელს და გვარს თითქოს რაღაც გარკვეულ ბიზნესებთან ურთიერთობა და აი რაბი და ფიგურირებდა არქიმედე გლობალ ჯორჯიასთან დავით საგანელიძის რაღაც ბიზნეს ურთიერთობა მე კიდევ ერთხელ მინდა განმარტო ეს ინფორმაცია რომელიც ისევ საარჩევნო პერიოდში დაიწყო პრეზიდენტობის ერთმა კანდიდატმა ეს თუ ინფორმაცია არის აბსოლუტურად ტყუილი არანაირი ბიზნეს ინტერესი მე დავით საგანელიძეს ამ კომპანიასთან არასოდეს არ მქონია მინდა გითხრათ ეს კომპანია არის ისრაელის კომპანია ერთ-ერთი მსხვილი სადაზღვევო ბაზარზე როლის წარმომადგენლობა იყო საქართველოში და ალბათ ბიზნესი იყო ის რომ ამ კომპანიაში დირექტორის მოადგილეთ რაღაც პერიოდი მუშაობდა ჩემი ძმისშვილი გიორგი საგანელიძე რომელმაც დაახლოებით 1 წლის წინ დატოვა ეს კომპანია და წავიდა კომპანიაში ეს გახდა საფუძველი ალბათ იმისი რომ ეფიქრათო თურმე ისრაელის ამ მსხვილეს კომპანიაში როლის წარმომადგენლობა იყო საქართველოში დავით საგანელიძეს აქვს ინტერესი და ლობირებს სადაზღვევო ბიზნესს ვისაც ეს აინტერესებს შეუდა ჩემთან მოვიდეს შეიძლება კარგად გაარკვიოს ამ კომპანიაში თუ არა და ტყუილად თითზე დახვევა სიცრუის ძახილი სიცრუის ინფორმაციის მიწოდება ექსპერტებისგან თუ პოლიტიკოსებისგან ერთ შემთხვევაშიც ვაი ექსპერტებისგან და ვაი პოლიტიკოსებისგან ესაა მოსახლეობის მოტყუება და მე არ ვაპირებ რომ ყველა ასეთ ინფორმაციას თვალი წაუხუჭო გავატარო და მე ხელმეორედ იძახო რომ აი რეაქცია არ იყო ესე იგი აი დუმს ესე იგი დაიმალა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თუ კითხვები აქვთ კითხონ თქვენ კითხონ მე სიცრუეს და ტყუილს და ბოლო ხანებში როგორც ჩანს ძალიან დაინტერესდა გარკვეული ჯგუფები რომ ჩემს წინააღმდეგ რაღაცა გარკვეული ტალღა სიბინძურის აგორონ რატო არ ვიცი ზოგს ალბათ ეშინია ზოგს უთხრის ზოგს არ მოსწონს დათო საგანელიძე თავისი პრინციპულობის გამო თავისი პოზიციების გამო თავიანთ თავს მიხედონ თუ კითხვები აქვთ მე დამისვან თქვენთან ერთად მე მზათავარ ღიად ნებისმიერი კამერის წინ ნებისმიერ დებატებში ნებისმიერ ასეთ ადამიანთან დავიჯდა ყველა კითხვას პასუხი გავცე ძალიან დიდი მადლობა ის რაც ხდება უკრაინაში არის როგორც